Omaigaduniebi, მოგესალმებით, როგორ ახართ? მე ვარ ტრაციანა და დღეს მარტო გავარ, რადგან ნიკიც ავიდა ხოროვეთში, ხორვატიაში, დასასვენებლად და მე დაურჩი კიდე აქ მარტოკა. მოვიწყინე და ბარემ ვიდეოს გადავიღებ მეთქი და ჩავწერდი ამ სიუჟეტზე, რადგან ბევრი ხანია უკვე მინდოდა ამაზე ლაპარაკი. LGBT თემა. Რა პრობლემა აქვს LGBTQ+ საზოგადოებას და მე რატო აღარ მომწონს და აღარ მინდა რომ მაგათთან მას ასოცირებდნენ? Gebo, lesbo, selebo da transgenderebo, ეს ვიდეო პირადად არ მიიღოთ. ეს ვიდეო არის LGBTQ community, ანუ უფრო როგორ ვთქვა, აიდეოლოგიასთან შეურაცხყოფა და არა თქვენთან პირადულად, ანუ ინდივიდუალურად, ეს არის კოლექტივის twis video. მხოლოდ ამ ხალხს, ვინც უწერიათ ბაიოში LGBTQ+ აქტივისტ და რომ არც კი იციან რა სუები მოდის პლუსის მერე. რომლებთანაც რამე დებატში თუ შეხვალთ, რამე დისკუსიაში, გამოიყენებენ აზარტულად ამ LGBTQ ტერმინოლოგიებს, რომ ვითომ გამოხატონ თავის განათლება და ასეთ რაღაცებისთვის იყენებენ, რომ ვითომ ძალიან დანათლებულები არიან და ძალიან არატოლერანტული ხალხნი არიან და ყველაფერი პირადად მიაქვთ თავის თავზე. ყველა ნებისმიერ მომენტს გამოიყენებენ, რომ თავის ხვერპლად იგრძნონ და გამოხატონ აგრესია. მხოლოდ გაბედეთ და თქვით რამე წინააღმდეგე ამ LGBTQ იდეოლოგიისგან და ეკრევე გამოიყენებენ ამ ჩანს, რომ ჩაქქოლონ ამ ადამიანებს თავისიანთი აზრი არ გააჩნიათ, თვითონ შიგნით კოლექტივში ეთანხმებიან ყველაფერში ერთმანეთს, თორე რამეს თუ შეწინააღმდეგენ, რამე კითხვა, რამე დებატიც კი არ არსებობს შიგნით, თორე ვილმე რამე თუ თქვას და ვილმეს რამე ცუდად თუ იძნოს თავი, დაგიძახებენ ჰომოფობს, ტრანსფობს, რავი რაღაცებს დაგიძახებენ ასეთებს. ძალიან სენსიტიური ხალხნი არიან. ამ ადამიანებისთვის არანაირი მეცნიერული ფაქტებს, ბიოლოგიკური ფაქტებს ვერ გამოიყენებ დისკუსიაში ან არგუმენტისთვის, იმიტომ რომ ამ ხალხისთვის ეს ყველაფერი არ არსებობს. ჩაპროგრამებულები არიან ამ აზრებით და ხალხს კიდე უდებენ ამ რაღაც იდეოლოგიას თავში. ხალხი აღარ ფიქრობს თავის აზრით, თავის თავით აღარ ფიქრობს ხალხნი. აი მხოლოდ ამ ხალხზე მაქვს მეს ლაპარაკი და ვიცი რომ საქართველოში დიდად ეს იდეოლოგია ჯერ არ არის. ოღონდაც ნელა შევატყე განსაკუთრებით TikTok-ზე. თურმე ქართული ხალხიც ნელა ფიქრობენ, როგორც ეს woke ამერიკული LGBTQ იდეოლოგიურად ფიქრობენ. და ძალიან დავიშოკე, მეგონა რომ ქართველებს არ მოუვიდოდათ ესეთი რამე, ოღონდაც როგორ არ მოუვიდოდათ ყველაზე ძლიერი ქვეყანა ამერიკა და ყველაზე ინფლუენსური ქართველებსაც შეეხებოდა სამწუხაროდ. ხალხმა ვიცი ბრძოლეს, რომ საზოგადოებაში მიეღოთ სხვა ორიენტაციის ადამიანები. სამწუხაროდ დღევანდელი LGBTQ მაფია ამ ყველაფერს წყალში ყრის, მხოლოდ აგრესიას გამოიწვევს სხვა ხალხისგან. LGBTQ მაფიას საბრძოლო პრობლემები როცა გაუთავდა, დაიწყეს ახალი პრობლემების მოგონებები. თორე LGBT ასოციაციები ფულ საიდან იშოვდნენ? იმიტომ რომ საბრძო აღარაფერი აღარ დარჩა და რა თქმა უნდა მოიგონეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დიდი ბიზნესი არის და დიდი გეგმა არის საზოგადოების წინააღმდეგე. ეს ახალი პრობლემები, რომლებშიც ლოგიკა, მეცნიერება, ბუნება თლათ უკანამოისვეს და მაინც მოახერხეს, რომ ხალხის აზრები შეეცვალათ და კანონებით შემოიტანეს. ანტიდისკრიმინაციული კანონები და აკისრებენ ხალხს თავის იდეოლოგიას გადაფარულად, როგორც ვითომ ელემენტარული პატივის ცემათი. დაჟე მართლწერვაც კი შეცვალეს, რომ ამ ხალხზე ადაპტირება გაეკეთებინათ ფრანგულ ენაში. ანუ ეს ინკლუზიური წერა-კითხვა, სადაც სიტყვებიც გადააქციეს და გრამატიკაც შეცვალეს და ძალიან დაამახინჯეს.
Arada ეს ბრძოლა ჩვენ იმისთვის დავიწყეთ, რომ თავისუფლება გვინდოდა. Რაც ახლა ჩვენ პირიქით ვაკეთებთ და აქეთ ხალხს ვუბრძალავთ ელემენტარული თავისუფალი აზრის გამოხატვას. ხალხი სამსახურს კარგავს, ზოგი ციხეშიც მიდიან, მხოლოდ იმ მიზეზად, რომ მის ჯენდერ გაუკეთეს ვიღაცას და მაგათი პრონაუნსებს არ სცეს პატივი. Well, ეს პრონაუნსები სუ სხვა თემა არის, საშინელობა. ეს ყველაფერი დაიწყო ნელ-ნელა. ჯერ მოიგონეს ეს გენდერი. როცა ადრე გენდერი იყო დაკავშირებული სქესთან, დღეს შეგიძლია იყოს სხვა გენდერის მიუხედავად თქვენი ბიოლოგიკური სქესისგან. და კიდე თურმე შეიძლება, რომ არც კაცი იყო და არც ქალი იყო და შეიძლება იყო, რასაც ეძახიან, არაბინარული, არაბინალური, non-binary-ს ეძახიან. ჩემი აზრი ამ საკითხზე არ ნიშნავს, რომ რადგან ქალი დაიბადე და არ მოგწონს ქალის რაღაცეები და არც მოგწონს კაცის რაღაცეები, არ ნიშნავს, რომ სხვა გენდერის ხარ. შეიძლება იყო ქალი და მოგწონდეს შენებური რაღაცეები და არ ნიშნავს, რომ გენდერის სხვა გაქვს ან რაღაცა ეგეთი. დამაჯერეს, რომ ვითომ ნონ-ბაინერი ვიყავი, რადგან ბიჭი დავიბადე, რადგან ბიჭის რაღაცეები ზოგადად არ მომწონდა, რადგან უფრო მომწონდა ქალის რაღაცეები, მაფიქრინეს, რომ კაცი აღარ ვიყავი და ვიყავი რაღაც სხვა გენდერი. არა და დღეს მე ვარ კაცი. მომწონს მაკიაჟი, როგორც ხედავთ, მომწონს ჩემებული რაღაცეები. ანუ არ ნიშნავს, რომ ჩემი გენმოვნებები და ჩემი სურვილები, ან ჩემი ორიენტაცია წვიტავდეს ჩემი სქესს, ან გენდერს. რა თქმა უნდა, კიდევ ისინიც არიან ტრანსგენდერი ადამიანები, რომლებიც არ არიან კომფორტულად თავის ბიოლოგიკური სქესში და აკეთებენ ტრანზიციას. და რო გახდნენ, ან დაემსგავსნონ ქალს, და იცხოვრონ ცხოვრება საზოგადოებაში როგორც ქალი. მაგაში მე არაფერი პრობლემას არ ვხედავ. იცხოვროთ საზოგადოებაში ისე როგორც თქვენ გინდათ გამოხატოთ თქვენი თავი. ოღონდ ტრანსგენდერი ადამიანები არ იბადებიან. ეს არის რაღაც გადაწყვეტილება, რომელიც ვაკეთებთ ცხოვრებაში. მე საერთხელ მიქნია გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ მინდოდა კაცის ტანში აღარ მინდოდა მე ცხოვრებინა და დავიწყე ტრანზიცია. ოღონდ ნელ-ნელა მივხვდი, რომ რაც არ გინდა ტრანზიცია გავაკეთო, მაინც კაცის ხეული მექნება და არ ვიყავი მზად, რომ ეს ჰორმონები ჩემი ჯანმრთელობა გამეფუჭებინა. არ ვიყავი ჯერ მზად, რომ ჩემი კაცის იდენტიტობაზე ხელი ჩამექნია. ძალიან ვიყავი ამ LGBTQ-ებში, ამ იდეოლოგიაში ძალიან ესეთი ადამიანი ვიყავი შიგნით, ძალიან ჩართული ვიყავი და ჩემი ტვინი ძალიან მაგარი გამობანელი იყავდათ, ბევრი არალოგიკური აზროვნებები მქონდა. ოღონდ მადლობა ღმერთს, თვალები გავახილე და დავუბრუნდი ლოგიკას. ერთი დიდი პრობლემა, რაც ახლა ხდება, არის, რომ პატარა ბავშვებს აჯერებენ, რომ ტრანსგენდერები არიან. 10 წლის ბავშვები, 11 წლის ბავშვები, გადატეხის პერიოდში ვინც არიან, არიან სხვერპლი ამ LGBTQ-ს აიდეოლოგიის, რადგან ეს პატარა ბავშვები გონიათ, რომ ტრანსგენდერები დაიბადნენ და არიან ცუდის ხეულში და შეუძლიათ, რომ სქესი შეიცვალონ. ასე. მშობლები წვიტავენ, ზოგი მშობელი წვიტავს თავის შვილებისთვის, რადგან ვაიმე, ჩემი შვილს არასდროს არ მოსწონდა მარქანებით თამაში, არ მოსწონდა ეს, სუ გოგოს რაღაცეები უნდოდა, და მშობლები წვიტავენ, რომ თავის შვილი ტრანსგენდერია და უკეთებენ ჰორმონული თერაპიას თუ რაღაც ჰორმონული ანუ ჰორმონებს ახსმევენ ამ ბავშვს. არის ამერიკაში ცნობილი სახელები, რომლებიც არიან ამის სხვერპლი. აი მაგაზე მინდა ცოტა დაფიქრდეთ. LGBT მაფია, სანამ მიტყვით ასეთი რაღაცებს, უნდა მიხვდეთ, რომ ძალიან ბევრ ცუდს უშავებთ ხალხს, ძალიან ბევრი ხალხი ნანობს, იმიტომ რომ ტვინი გამობანეთ ხალხს ასეთი არალოგიკური რაღაცების აზროვნებით. პირველი სხვერპლები არიან ბავშვები და გადატეხის პერიოდის ბავშვები. მეც სხვერპლი ვიყავი, რამის გავაკეთე ტრანზიცია, ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, მეგონა ეს რაღაცეები მართალია, ოღონდ მალევე მივხვდი, თორე წარმოიდგინეთ, რა შეუძლია ჰორმონებს გაუკეთოს თქვენ სხეულს რამდენიმე თვეში. ისეთი რაღაცეების გაუკეთებს, რომ ვეღარ შეცვლით და იქნებით ცხოვრებას გაგიფუჭებთ.
ბევრი გოგოები, რომლებიც არ არიან კომფორტულად თავის გადატეხის პერიოდში, ეს ნორმალური არის ბავშვებისთვის, რომ გადატეხის პერიოდში არ იყვნენ ყმაყოფილი თავის სხეულში. Და ეს ყველაზე მართებათ ბიჭებსაც, ქალებსაც და არ ნიშნავს, რომ რადგან არა კომფორტულად არიან სხეულში, ტრანსგენდერები არიან. ბევრი წვიტავს, რომ ტესტოსტერონა ინჯექციები გაიკეთონ, ძუძუების მასაქტომიას გაიკეთონ, ასეთ დაბალ ასაკში. ძალიან უბედურდებათ ხალხის ცხოვრება. მაგიტომ აღარ მინდა მე დავუჭირო ამ LGBTQ-ს ხარდაჭერობა, მაგიტომ ვთვლი, რომ საშიში არის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ასეთ აზრებს არცვლებენ და არ არსებობს ლოგიკურ, ლოგიკა აღარ არსებობს. ანუ ბოდიშით რომ ვიმეორებ ერთი და ეგიო რაღაცეებს, ოღონდაც მართლა ესე ხდება და მართლა საშიშია, რაც დაიწყო თავისუფლებისთვის, ძალიან გადავიდა, მართლა ძალიან შორს წავიდა ეს ყველაფერი. და ახლა თქვენ გიკვირთ, რომ როცა გამოდიხართ, როცა აწყობთ ამ LGBT პარადებს, გიკვირთ, რომ ეს ხალხი გამოდის, ეს რაც ახლა ხდება ახალახან საქართველოში, რომ გამოდიან, იმიტომ რომ ამ ხალხს უნდა, რომ თავის, როგორ ვთქვა, რომ თავის, იმიტომ რომ ამ ხალხს რამენერად უნდათ, რომ თავი დაიცვან ამ საფრთხესგან და უკვე ძალიან შორს არის ეს წასული და LGBT პარადები მარტო აღარ არის საჭირო. არავინ აღარ გვიბრძალებს, რომ ჩვენი ცხოვრება ვიცხოვროთ ისე, როგორიც გვინდა. აღარავინ აღარ დაგვდევს ჩაკუჩებით ჩვენ გვქცემოს. აღარ გვაქვს ჩვენ ეს პრობლემები. მართალია, რომ არის დისკრიმინაცია, არის ჰომოფობიაც არსებობს, ტრანსფობიაც არსებობს. ოღონდ ეს მაგათი პრობლემაა. თქვენ რამენაირად რამეს ხელს გიშლით? თქვენ რამე ცხოვრებას, ხალხი ცხოვრების უფლებას გიბრძალავთ? არა. და უკვე საკმაოდ განვითარებული არის ამყარო, კინოებში ვხედავთ LGBT ხალხს, სერიალებში, მურთმინებში, აღარ არის ეს გასაკვირი ამბავი და პროსტო ეს LGBT აქტივისტობა და რაღაცეები, ეს გეი პარადები და რაღაცეები, ჩემთვის უკვე ზედმეტი არის, ჩვენ უკვე ვართ ნორმალური ადამიანები, აღარ არის საჭირო ასეთი რაღაცეები. და კი, შეიძლება კიდე ხდებოდეს სამწუხაროდ. უკანასკნელები შეიძლება კიდე იყვნენ, რომლებიც გამოეკიდეონ ჩემნაირ ადამიანს ჩაქუჩით და დახერხით ჩემი მოსაკლავად ქუჩაში. ეღონაც იმედი მინდა მქონდეს, რომ ესეთი ადამიანები აღარ არიან ნაკლებად, იმიტომ რომ ახალი თაობა მოდის და ნორმალურად თუ მოვიქცევით ჩვენ, ნორმალურადაც მიგვიღებენ. და ამით მინდა დავასრულო ეს ვიდეო. მე უფრო კონსერვატიული ხალი ვარ, როგორც შეგიძლიათ შეატყოთ. ეს LGBT ideology ძალიან პოლიტიკური გახდა. ხალხი, ვინც ან ლესბოსელი, გეი, ან ტრანსგენდერი არიან, პირდაპირ თვლიან, რომ რადგან LGBT community საზოგადოებაში არიან, პირდაპირ თვლიან, რომ არიან ლიბერალები, მარცხენა პოლიტიკური აზროვნები. ეხლაც მე ვარ გეი კაცი, ტრანსგენდერიც ვიყავი და საკმაოდ ქუერ ადამიანი ვარ და მაინც კონსერვატიულის ხარისკენ ვარ უფრო მიდრეკილებული, იმიტომ რომ მე არ მინდა სოფლიო ნახო ცეცხლში და გადაჯიშებული და გარყვნილი. მე მინდა სოფლიო დარჩეს ჯანმრთელი, ჯანმრთელი ყველასთვის. და ამით მინდა დავასრულო ეს ვიდეო. მე მომწონს დებატი, მომწონს აზრებების გამოხატვა და იმიტომ ვამბობ, რომ მე ადრე ვიყავი ეს LGBTQ იდეოლოგიის ადამიანი, ოღონდ დღეს ჩამოვაყალიბე აზრი. ვალა, არ გეშინოდეთ ხალხო, ხალხთან კომუნიკაცია, აზრების შეცვლა აგრესიის გარეშე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან სენსიტიურები გავხდით ამ საზოგადოებაში, რომ ყველაფერი გული გვტკივა, ოღონაც ლაპარაკი სივილირებულად ძალიან აუცილებელია. და გამშვიდობები, ომაიგადუნიებო.